სულ ადრე პირველი ჭალური კალამი ვიყიდე გერმანიაში 10 ევროდ და ისე შემრცხვა რომ ანუ ჩემთვის ეს იყო ალბათ 2000 ალბათ რა 2005 წელი იყო და განცდა მქონდა რომ მილიონი გადავიხადე და რო ჩამოვედი ვერ ვამბობდი და რომ 10 მთელი 10 ევრო მივეცი კალამში და მე რო ვამბობდი რაც 5 ევრო მივეცი თქო და 5 ევროზეც მქონდა ხო რამ გადაგრია მიგაცემინა 5 ევრო. ხო და მერე აღმოვაჩინე რომ თურმე მთელი სამყარო არის და ნუ წლებთან ერთად და მოკლედ იმდენად მიყვარს და ნუ ჩემთვის ეხლა პროფესიიდან გამომდინარე ყოველდღიური ამბავია ხელით წერა. სულ ვწერ წლებია ჭავლური კალმით. ეხლა ზოგი პირველად რო გაიგებენ ხო რომანს ვწერ ჭავლური კალმით, ყველას უკვირს რანაირად, მაგრამ ნუ ჩემთვის ეგრეა. იმიტომ რომ კალამს და ფურცელთან რეალურ შეხებას მოაქვს რაღაცა შთაგონება და მოაქვს ეს რაღაცა ფიზიკური სიამოვნება და სულ ამაზე მიყვარს ხოლმე ლაპარაკი, რომ მე არ ვამტკიცებ, რომ რაღაც კალმით წერა უფრო პრაქტიკულია, მაგრამ მე ვამტკიცებ, რომ კალმით წერა უფრო სასიამოვნოა.